დღეს ნახეთ თქვენ უმრავლესობის განცხადება, რომელშიც ჩვენ ახვწერეთ მთლიანად ის მნიშვნელობა და საფუძველი, რატომაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. Და უმრავლესობის ლიდერმა თქვა კიდევაც, ჩვენ ერთი წლის განმავლობაში ვცდილობდით დონორებთან გვესაუბრა იმ პირობაზე, რომელიც მათგან იყო, რომ დაფინანსება ყოფილიყო გამჭვირვალე. Მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ შედეგს ვერ მივახცია. პერიოდულად მე ამაზე საზოგადოებას ვეუბნებოდი, რომ სამწუხაროდ არიან დონორები, რომელთან არა თუ გამჭვირვალობაზე არის საუბარი, უბრალოდ მალავენ საკუთარ დაფინანსებას საქართველოში და მიუხედავად იმისა, რომ მეც პირადად ჰქონდა საუბრები დიპლომატიურ დონეზე, დონორების დონეზე მათთან და იყო პირობა, რომ იქნებოდა გასაჯეროს, სამწუხაროდ ჩვეულებრივად მალავენ თავის დაფინანსებას. კიდევ ერთხელ, ჩვენ აქ აღარ არის უკვე საუბარი, რომ არის გამოწვევა გამჭვირვალობის. ეს გამჭვირვალობა უკვე ისეთი მაღალი რეგისტრის ტერმინია ამ მდგომარეობისთვის. ეს არის ჩვეულებრივი დამალვა უცხოური ფულისა, რომელიც შემოდის აქ იატა ქვეშ და რომელიც იხარჯება პარტიებში და იხარჯება რადიკალურ ჯგუფებში. ჩვენ ხედავთ რეაქციებს, შეხედეთ და დააკვირდით, ვისი რეაქციები არის. ზუსტად ეს არის ის ჯგუფები, ის NGO-ები და ის პარტიები, რომლებიც ზუსტად ასე დაფინანსებას იღებენ. ხედავთ კიდე მცდელობას, რომ ნაცვლად იმისა, რომ შემოვიდა დისკუსიაში, ათქვათ, ხომ დღეს მათ შორის სომათა დარბაზში ვერაფერს ვერ ამბობენ არგუმენტებს. ერთადერთი ეს არის, რომ გამოიყენონ ის ბნელი მეთოდები პროპაგანდის, რომ დაიწყონ ისო დაბრენდვა კანონის, ისე რომ შინაარსზე არის საუბრო. მაგრამ ეს აღარ გამოუვათ შარშან, მათ შეძლეს, რომ საზოგადოებისთვის ეს ბრენდებით ესაუბრათ საზოგადოებასთან და არ შესულიყვნენ შინაარსში. წელს მათ მოუწევთ ამ დისკუსიაში შემოსვლა, განხილვა იქნება ჩვეულებრივ ტემპში, იქნება სამი მოსმენა კომიტეტზეც, იქნება პლენარულ სხდომაზე. მოვიდნენ და თქვან, რა არის, რა აქვთ ამის საწინააღმდეგო, რა არის იმის საწინააღმდეგო, რომ ორგანიზაციები, რომელიც მონაწილეობენ პოლიტიკის ჩამოყალიბებაში და ფინანსდებიან უცხოეთიდან, რომ მათ საზოგადოებას უთხრან ვისგან ფინანსდებიან, რაცან ხის ფინანსდებიან, რა მიზნებით ფინანსდებიან. ამიტომ კიდე ერთხელ ამ ჯერზე, რა თქმა უნდა, ეს დისკუსია თუკი მათ რამე სათქმელი აქვთ, შემოვიდნენ დისკუსიაში და თქვან, რა საქმეც იმაში, რომ სათქმელი არაფერი აქვთ, ხედავთ კიდე მცდელობას ისტერიისა, მაგრამ საზოგადოებამ მის ყველაფერი კარგად იცის და თავს არ მოატყუებინებს. კიდე ერთხელ ჩვენ სამწუხაროდ და მინდა ხაზი გაუსვა, რომ ქონდა საუბრები დონორებთან, იყო პირობა თავის დროზე, რომ ყველაფერი გამჭვირვალეა, თუკი რაიმე კიდე არის აქ გასაკეთებელი, მეტად გაკეთებოდა. სამწუხაროდ ეს პირობა არ იქნა შესრულებული და ნაცვლად იმისა, რომ უფრო გამჭვირვალე ყოფილიყო დაფინანსება უცხოური საქართველოში, პირიქით გაიზარდა ფარული დაფინანსება რადიკალური ჯგუფების, ფარული დაფინანსება პარტიების. დღეს ვიგებთ შემთხვევით, მაგალითად დროას დაფინანსება გავიგეთ შემთხვევით, იმიტომ რომ პარტიის ხელმძღვანელს წამოწდა ეს ერთ-ერთ პოსტში, რომ აღმოჩნდა, რომ ევროპის დემოკრატიის ფონდი აფინანსებდა მას, მისი ყალბი NGO-ს გავლით, მის წინასაარჩევნო კამპანიას. მას წამოწდა, თორე ჩვენ ამას ვერც ვერაზროს გავიგებდით. საუბარი რო არის თითქოს ყველაფერი გამჭვირვალე არის, დღესაც ვიღაცამ ახსენა სტომათ დარბაზში, ეს არის ტყუილი, აბსოლუტური ტყუილი, არავის არაფერი არ ევალება, ეს არის აბსოლუტური ტყუილი. აიღეთ მაგალითად დროა, გამოიკვლიათ აბა დაფინანსება, აიღეთ ნებისმიერი სხვა ასეთი ორგანიზაციები და ნახავთ ერთი თუ მიაგნებთ თქვენ მათ დაფინანსების წყაროებს. კიდევ ერთხელ, ეს არის სიტუაცია, როდესაც უკვე პირდაპირ უხეშად ფარულად უცხოური ფონდები აფინანსებენ საქართველოში პოლიტიკას და მიუხედავად იმისა, უყურეთ, არა, ჩვენ საქმეც იმაშია, რა თქმა უნდა. არა, უყურეთ, ჩვენ ამ განცხადებაში ვთქვით, რომ ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, იმ კონტექსტში, რომელიც უსაფრთხოების გამოწვევის სახით საქართველოს აქვს. შევხედოთ, როგორ რეგიონში ვართ, შევხედოთ გარშემო რა ხდება
და დავაკვირდეთ რა გამოწვევები აქვს უსაფრთხოების და საქართველოს უსაფრთხოებას სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ეკონომიკური დამოუკიდებლობის მხრივ და ჩვენ ვახსენეთ კიდევაც ეკონომიკური პროექტები, რომელშიც ჩაშლასაც ცდილობენ ხოლმე ეკონომიკური ინტერესებიდან გამომდინარე. ამიტომ რა თქმა უნდა არის ბევრი ამაზე პარტნიორთა ბევრი გვაქვს ნასაუბრები და რა პოზიციაა ბოლო პერიოდში, როდესაც მე მქონდა მხოლოდ მათთან საუბარი გამოჭრილებაზე, ამაზე პასუხი აღარც კი ჰქონდათ. ამ მდგომარეობა, ამიტომ ვამბობდი მე კიდევაც ბოლო პერიოდში, რომ ყრუკედელთან ვართ, იმიტომ რომ ერთი მხრივ ამაზე რომ მქონდა საუბარი, ამას ეთანხმებიან, ასე ვთქვათ, და პრეტენზია ამაზე არ არის, რომ უბრალოდ რაიმე საპასუხო, რომ თითქოს გამჭვირვალე არის რაღაც დაფინანსებები, მაგალითად ევროპის დემოკრატიის ფონდი ვახსენეთ და ასევე ეროვნული დემოკრატიული ფონდი ნედი ამერიკის შეერთებული შტატების. ვეღარ ამბობს პარტნიორის მხრიდან, რომ ესენი ეს ფონდები არის გამჭვირვალე. თუმცა ამის იქით ვეღარ მივდივართ. ყრუკედელი არის სამწუხარო და მიუხედავად იმ პირობისა, რომელიც ჩვენ მქონდა ჩვენი უცხოელი პარტნიორებისგან, სამწუხაროდ ყრუკედელი არის, რაც რა თქმა უნდა და იმ მხრივ, რომ არის აღიარება, რომ არის გამჭვირვალე, მაგრამ ამის იქით ვეღარ მივდივართ. ვერაფერს ვერ აღიარებ და რაც თავარია ეს გვეხება არა ჩვენ. ერთი წამ. ეს გვეხება არა ჩვენ, არამედ ეს ეხება საზოგადოებას. საბოლოო ჯამში გამოდის, რომ არის ფონდები, რომელიც თავის დაფინანსებით ზეგავლენას ახდენენ საქართველოში პოლიტიკის ჩამოყალიბებაზე და ამას უმალავენ საზოგადოებას. არ იცი საზოგადოება ამა თუ იმ ორგანიზაციის უკან რა დგას. ამიტომ კიდე ერთხელ არის ამ საუბრების დროს უკვე აღარავინ უარყოფს, რომ არის გამოჭვარეს ფონდები, მაგრამ ამის იქით ვეღარ მივდიოდით და რა თქმა უნდა, ეხლა ეს უკვე არის ჩვენი სახელმწიფოს და საზოგადოების საკითხი, რომ დიახ, ხარ უცნობია. მაგალითად უკვე მოდით გეტყვით მაგალითს. არა, აუყვეთ. რუსული ამ კანონთან დაკავშირებით, რაც რა თქმა უნდა იყო ქართული საზოგადოებისთვის საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და სამწუხაროდ მაშინ ცუდი როლი შეასრულა და ფაქტობრივად ამით მისა ბიძგი, ასე ვთქვათ, დეზინფორმაციო კამპანიას მისა ბიძგი. კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, ვინაიდან მე მიკვირს, რომ ამაზე კიდე არის საუბარი, რომ გამჭვირვალობას რაც შეეხება, მაგალითით აიღეთ დროა. იცით თუ ფინალ მაგალითად აიღეთ, რომელიც ერთ-ერთ სკანდალი რომელიც იყო, რომელიც ეხებოდა ჯარიმების დაფარვას, გახსოვთ დემოკრატიის ინიციატივა თუ არ ვცდები არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ აღმოჩნდა შემდეგ, რომ ვებგვერდზე USAID-ის ლოგო იყო და USAID-იმ რომ მოახსნებინა ლოგო და შემდეგ გააჩინეს ევროპის დემოკრატიის ფონდის ლოგო. აღმოჩნდა რომ თურმე იქიდან ფინანსდებოდა. მანამდე მალავდნენ, მაგრამ ეს საქმე რომ გასკდა, რომ ჯარიმები ფინანსდებოდა, შემდეგ მოუწიათ აღიარება, რომ ევროპის დემოკრატიის ფონდიდან იყო ეს ფული შემოსული. აი ეს არის ამას ერთი რამე მინდა თქვა. აი ამას, რასაც აკეთებენ ეს ფონდები, არაფერი საერთო არ აქვს ევროპასთან. ეს არ არის ის ევროპა, რომელიც ჩვენ ვართ. ჩვენ სხვა ევროპა ვართ. საქართველოს სხვანაირი ევროპის თანაშემოქმედი არის და არა იმ ევროპის, რომელიც გაუმჭვირვალედ უცხო ქვეყანაში აფინანსებს რადიკალურ ჯგუფებს, ექსტრემისტულ ჯგუფებს და პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც აკრძალებს. წარმოიდგინეთ ჩვენ. ბატონო, ყველას არ როგორ იგადრებთ უყურეთ რეალური მიზანი რა არის სულისხმეთების კონსულტაციის ისული კანონი ინა კომენტარებში თქვენ მუდმივად ევროპასა და აფრიკაზე საუბრობთ და ელჩებს არ კონტექსტში ეხოთ თავს წინას და ქვეყნებსაც ახლა საუბრობთ ხოლმე ამერიკაზე და ევროპაზე და რუსეთი ერთი განცხადებითა ხელისუფლებას არ უხსენებია როცა სწორედ რუსეთი არის ერთადერთი მოდელი ნებისმიერ კიდე მე წეღანას ვთქვი, რომ ეს საქართველოს აქვს მრავალი გამოწვევა უსაფრთხოების სახით რეგიონში და ეს არის არამხოლოდ პოლიტიკური და უსაფრთხოების გამოწვევები, ეს არის მათ შორის ეკონომიკური უსაფრთხოების გამოწვევები. ანუ აქ არის არამხოლოდ პოლიტიკური ინტერესები, არამედ ეკონომიკური ჯგუფების ინტერესები. მათ შორის რა თქმა უნდა საფრთხე უპირველეს ყოვლისა არის რუსეთიდან და ეს კიდე ამის საკითხიც არის.
იმიტომ რომ კითხები თქვენი ეხება სწორედ და ამ შემთხვევაში სწორედ იმიტომ რომ ამ დეზინფორმაციულ კამპანიას ამ პროექტთან დაკავშირებით ეხენ ის ორგანიზაციები რომლებიც ზუსტადაც ევროპული და ამერიკული ფონდებიდან ფინანსდებიან ხო და იცით რა აი ამ პანი და ამ პანი აი ამ დეზინფორმაციით საბოლოო ჯამში უზრუნველყოფენ იმასაც, რომ დაფარული იყოს სხვა ქვეყნებიდან შესაძლო შემოდინება თანხებისაც. ეს ხომ ყველას თანაბრად ეხება. ყველა ქვეყანას თუ ყველა ინტერესს ეხება თანაბრად, ვინაიდან რეალიტის მიწებება არის რუსული კანონის დახელა. ამ კანონის სტატუსს მოგვიყვება ვერ მიიღება. ეს ძალიან კაფრო განცხადებები იყო, რომელიც ჩვენ ბრიუსელიდან მოვისმინეთ. შესაბამისად, ახლა როდესაც სტატუსი გვაქვს ველოდები მოლაპარაკებების გასაგებად, რა პროცესები შეიძლება გამოიწვიოს ქალაქებში? ინიცირება და მეორე კითხვა შეგვიძლია ყველა დავსვა. მაინტერესებს კანონ პროექტის თანახმად ორგანიზაციებს, რომლებიც დასავლურ გრანტებს იღებენ, უნდა ეწოდოს უცხოური ძალის გავლენის მქონე ორგანიზაციები. აი ეს სტატუსი რა საჭიროა? ფინანსების მიღწევისთვის ამ სტატუსის მიღება რა საჭიროა? ეს არ არის რომელი სახელმწიფოს გავლენის ქვეშა რა იქნება? უბრალოდ უბრალოდ მე ერთი რამე მიგოს თქვენ აი ყველა ვართ საქართველოს მოქალაქეები ჩვენ რამდენიმე დღის წინ აღნიშნეთ დამოუკიდებლობის რეფერენდუმის 33 წლის იუბილე ჩვენ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფოს მოქალაქეები ახლა მე გიყვებით ფაქტებს და ამ ფაქტებში მე მგონი ყველამ ეთანხმებით რომ არსებობს ორგანიზაციები რომელიც ჩვენს დამოუკიდებელ ქვეყანაში შემოდიან აფინანსებენ ფარულად პარტიებს, რაც აკრძალულია კანონით, აფინანსებენ ფარულად რადიკალურ ჯგუფებს, რაც ასევე აკრძალულია კანონით. ისე, რომ თქვენ, აი ჟურნალისტებმა არაფერი არ იცით. თქვენ საქართველოს მოქალაქეებმა არაფერი არ იცით. და ჩვენ, როდესაც ვეკითხებით ამ ფონდებს, რომ იქნებ მოქალაქეებს აცნობთ ამის შესახებ, ამაზე არის ყრუკედები და გვეუბნებიან ფაქტობრივად ამით, რომ ჩვენ დავაფინანსებთ, თქვენ არავინ გეკითხებათ, ვის დავაფინანსებთ, როგორ დავაფინანსებთ, ქართულ საზოგადოებას არავინ ეკითხება, რომ ეს იცოდეს. ეხლა მაინტერესებს თქვენი პოზიცია, საქართველოს მოქალაქეების პოზიცია. ეს არის, რაც თქვენ გინდათ, რომ თქვენ ქვეყანასთან ასეთი დამოკიდებულება იყოს, რომ შემოდიოდნენ ფონდები, აქ აფინანსებდნენ კანონის დარღვევით პოლიტიკურ პარტიებს, იყენებდნენ სხვადასხვა სქემებს, NGO-ებს და ამაზე არც კი გაყენებდნენ საქმის ქურში, არც კი გაყენებდნენ. ამიტომ ამოდით თქვენი ინტერესიდან და ეს ინტერესი არის გამჭვირვალო. კიდევ ერთხელ, კარგ საქმეს დამალვა არ უნდა. დამალვა უნდა ცუდ საქმეს. დავასრო. რა თქმა უნდა, პრიმაკოვის ფონდის და ყველა ფონდი რა თქმა უნდა იქნება ამ ყველაფერში. რა თქმა უნდა, ყველა გუსმენდით შალვა პაპუაშვილს.